მოგესალმებით ჩემი მეგობრებო, და ჩემო მაყურებლებო, მე დღეს გასწავლით Zoom-ის გადმოწერას და Zoom-ში შესვლას. ძალიან ბევრს უჭირს ეს და ასევე მეც მიჭირდა და მინდა თქვენც გაგიზიაროთ ჩემი ცოდნა. მოკლედ ჩემი პირველი თხოვნა იქნება, აი ქვემოთ რო არის subscribe და subscribe დააჭირეთ მაგას და გამოიწერეთ არხი და ეხლა შევუდგეთ საქმეს. ჩავწერთ აი აქ Zoom download. ჩავწერთ Zoom download, აი აქ აგდებს Zoom Center Zoom download Center Zoom, შემეშალა მაპატიეთ. და ეხლა შევა Zoom-ში. აქ თქვენ არაფერს არ ჩამოწევთ ქვემოთ და არ ჩამოხვალთ, პირდაპირ დააჭერთ აი ამას. დააჭერთ და გადმოიწერს Zoom-ს. აი ძალიან სწრაფად იწერს Zoom-ს. როგორც ხედავთ თქვენ მაღლა კუთხეში Zoom-ს ეხლა ანუ კი გადმოიწერა უკვე, მაგრამ ცოტა ჩატვირთვა სჭირდება. ჩატვირთვა სჭირდება და რომ ჩაიტვირთება დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, ჩაიტვირთა, შევალთ Zoom-ში. როგორც ხედავთ, აი თქვენ ეკრანზე Zoom-ს დაატკაპუნებთ ორჯერ და შევა Zoom-ში. ეხლა დაინსტალირება სჭირდება Zoom-ს. Zoom-ი უნდა დააინსტალიროთ, ჯერ უნდა დაელოდოთ და კიდე არ დაგავიწყდეთ, კომენტარებში დაწერეთ ყველამ #Zoom. და კიდე არ ვიცი, მერე კიდე შეიძლება დავდო ასეთი ტიპის ვიდეოები, თუ მოგწონთ ასეთი ტიპის ვიდეოები, დაწერეთ კომენტარებში, მოგწონს და ასე გავაგრძელებ ასეთი ტიპის ვიდეოებს, რაღაცეების გაკეთებებს და ამაზე რა. და ეხლა ჩაერთვება, დაელოდებით, არ ჩართავთ, არ დააჭირთ თავიდან Zoom-ს, რადგან ეხლა ჩაერთვება, აი ჩაერთო, ზემოთ დააჭერთ, აი აქ ზემოთ join a meeting. შემდეგ შეხვალთ აი ამ, შემდეგ შეხვალთ დააჭერთ და აქ დაწერთ თქვენ სახელს. მაპატიეთ, ასო გამომრჩა და აი აქ ამოგიგდებთ აი ასეთ ჩამოწეულს, აი ეს აი იმით უნდა შეხვიდეთ, აი ამ ქალმა შექმნა, ეს ისა და აი ეს კოდი უნდა გადაწეროთ ზუსტად. შემდეგ ჩაწერთ აი აქ თქვენ სახელს, მე ჩავწერე ჩემი სახელი და გვარი, დააჭერთ joins. აქ ჩაწერთ 111-ს. 111 უნდა ჩაწეროთ. არ გამოჩნდება, მაგრამ მაინც 111 ჩაწერთ და ეხლა არ არიან გასულები, ანუ რეკავენ ხოლმე და უნდა ჩაერთოთ ხოლმე და დღეს არ რეკავენ და ამიტომ ვერ ჩავერთვები, მაპატიეთ, ვერ ჩავერთვები, მაგრამ აი ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო და კიდე გაფრთხილებთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ. მოდი მაინც ვსადოთ. დაელოდებით. Please wait. დაველოდოთ, ეხა დაირეკება, სულ, ანუ ასე ირეკება ხოლმე. დაელოდეთ, არაფერს არ დააჭიროთ. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო და კიდევ ჩემი თხოვნა არის, რომ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ. ნახვამდის, აბა ჰე და აბა ჰო.